Saakašvili მიიჩნევს, რომ Putin's ქუჩის ავტორიტეტის მენტალიტეტი აქვს. Ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა Ksenia Sobchak-სა და Ksenia Sokolova-სთან თვის მიცემული ინტერვიუში განაცხადა, რომელიც ჟურნალ GQ-ს სექტემბრის ნომერში გამოქვეყნდება. Საქართველოს პრეზიდენტთან ინტერვიუ ზაფხულშია ჩაწერილი, როდესაც Sobchak-ი და Sokolova საქართველოში სამი დღით იმყოფებოდნენ. Საქართველოს პრეზიდენტთან ინტერვიუს სათაურია ბომბი საქართველოს პრეზიდენტმა Sobchak-სა და Sokolova-ს მისცა. ინტერვიუს ანონსი უკვე განთავსდა ჟურნალის ვებგვერდზეც. ანონსიდან ცნობილია, რომ ინტერვიუს ახლავს ფოტოები, სადაც აღბეჭდილია საქართველოს პრეზიდენტის სასახლე, ღამის თბილისი, გაფრენა ბათუმში და მიხეილ სააკაშვილი ბათუმის ერთ-ერთ ღამის კლუბში. Საქართველოს პრეზიდენტს უმდობლობა პოლიტიკურმა პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა გამოუცხადეს და სასტუმრო ბეცში პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესსა და ამ იდეის განხორციელების გზებზეც იმსჩელეს. შეხვედრას მოწვეული სტუმრების სტატუსი 14-მდე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ესწრებოდა. შეხვედრაზე იმყოფებოდნენ მოძრაობა სამართლიანი საქართველოს, ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატებისა და დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს წარმომადგენლები. დღევანდელ კონფერენციაზე იმპიჩმენტის საორგანიზაციო საბჭო დაფუძნდა კონფერენციას საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიის წევრი მინდია უგრეხელიძე უძღვებოდა. Impeachment-ი ამ შემთხვევაში ანუ უпроსორად უნდობლობის გამოცხადება პრეზიდენტისათვის და არა მარტო მისთვის, არამედ ნაციონალური მოძრაობისათვის. ანუ საქართველოს განთავისუფლება ნაციონალური მოძრაობის ოკუპაციისაგან, ეს არის ძალიან ჯანსაღი პროცესი. ჩვენ ვთქვით, რომ impeachment-ი ანუ უნდობლობა, ეს არის სიკეთის შეგროვება, ესე იგი ამ ერთმუშტად შეკრული ნაციონალური უბედურების წინააღმდეგ. სახალხო კრების იდეის ქვეშ, რომელიც არის საშუალება, რომ ხალხმა თავისი აზრი გამოხატოს და თუ რატომ უნდა დადგეს უნდობლობის საკითხი, ამას ძალიან ბევრია უკვე ნასაუბრები და ბევრი არგუმენტი არსებობს, თუმცა კონსტიტუციის დარღვევის ფაქტებზე ვსაუბრობთ, მაგრამ თავისუფალ პროცესი არის მნიშვნელოვანი და მე იდეას უჭერ მხარს. Ირაკლი ალასანია ხელისუფლების ბიზნესის რეკეტში ადანაშაულებს. ამის შესახებ ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა პარტიის ოფისში დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ალასანიას თქმით, თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ქართული ბიზნესის 50%-ზე მეტი საგადასახადო სამსახურის წნეხის ქვეშ მოექცა. მისი თქმით, ხელისუფლების დაპირებების მიუხედავად მთავრობამ გადაუხვია საგადასახადო გარემოს ლიბერალიზაციის გზას და უარი თქვა მცირე ბიზნესისთვის იმ მცირე საგადასახადო შეღავათებზეც კი, რომლებიც წარმოდგენილი იყო საგადასახადო კოდექსის პროექტით. ირაკლი ალასანიას განცხადებით, კოდექსში კვლავ რჩება ბუნდოვანი მუხლები, რომლებიც ორმაგი ინტერპრეტაციის შესაძლებლობას იძლევა, რაც ხშირ შემთხვევაში საწარმოების არამართლზომიერი დაჯარიმებას და დარიცხული საურავების ბიუჯეტის შევსების საფუძველია. თავისუფალი დემოკრატები მოითხოვენ ხელისუფლებამ შეწყვიტოს ბიზნესის ტერორი, ეკონომიკურ კრიზისზე კი სრულ პასუხისმგებლობას პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს აკისრებენ. ჩვენი შიგნით ჩატარებული გამოკვლევებით არჩევნების შემდეგ საქართველოში არსებულ თითქმის 50% ბიზნესებზე ხდება, ხორციელდება სხვადასხვა ფორმით ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, საგადასახადო სამსახურების მხრიდან ზეწოლა. ეს არის პირდაპირ დანაშაულებრივი საქმიანობა საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრელი ჯგუფის, რომელიც დღეს უკყრის საფუძველს მომავალი წლის ფინანსურ და ეკონომიკურ კრიზისს ჩვენს ქვეყანაში. Ერთი ამომრჩეველი, ერთი ხმა, მიზნით შეგროვებული 130,000 ხელმოწერა უკვე პარლამენტში საარჩევნო კოდექსის ცვლილების მოთხოვნით მსურველთა ხელმოწერებს ეროვნული ფორუმის ორგანიზებით 8 ოპოზიციური პარტია 2 თვის განმავლობაში აგროვებდა. შეთანხმებას ხელს 10 პოლიტიკური სუბიექტი აწერდა, თუმცა ლეიბორისტულმა პარტიამ და ნინო ბურჯანაძის გუნდმა პროცესში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ინიციატორთა თქმით, ცვლილების საარჩევნო კოდექსით იმ მექანიზმების შემოღებას ითვალისწინებს, რომლითაც არჩევნების გაყალბება შეუძლებელი გახდება. კანონის თანახმად ინიციატივის განსახილველად საჭიროა 30,000 ხელმოწერა, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. ოპოზიციამ 170,000 ხელმოწერის შეგროვება შეძლო, თუმცა ტექნიკური მიზეზით საკანონმდებლო ორგანომდე 40,000-ით ნაკლები შევიდა. ჩვენთვის ეს ყარდაჭერა ნიშნავს ერთადერთ რამეს და უმთავრეს, რომ ჩვენ ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ ამ ცვლილებების განსახორციელებლად და აუცილებლად უნდა მივახციოთ იმას, რომ ქვეყანაში ერთხელ და საბოლოოდ დავითვალოთ საქართველოს ამომრჩევლები და ერთხელ და საბოლოოდ მივახციოთ იმას, რომ არჩევნები ჩატარდეს სისტემით ერთი ამომრჩეველი, ერთი ხმა. როცა ამდენი ადამიანის ხელმოწერა შედის საკანონმდებლო ორგანოში, ხელისუფლება არის ვალდებული, რომ განიხილოს. ანუ მოსმენა ყველა ვარიანტში მოხდება, მაგრამ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება, ამის მიხედვით ვიმოქმედებთ. საარჩევნო გარემოს შეცვლისთვის აუცილებელი პირობები, ეს იქნება ის თემა, რის გამოც ჩვენ ვიდგებით აი ამ სხვა დანარჩენი ოპოზიციური პარტიების გვერდით და თუ საჭიროა ძალიან სერიოზულ ზეწოლასაც მოახდენთ ხელისუფლებას. საარჩევნო გარემოს შეცვლის გარესე წარმოუდგენელია ახალი არჩევნების ჩატარება. მიგვაჩნია, რომ აი ეს ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს
ძალიან სასიამოვნო რომ დაიწყო ეს პროცესი დღეს არაერთ ჩვენ ჩავაბარეთ დაახლოებით 130,000 ხელმოწერა. Თბილისის მერი გიგი უგულავა უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში ქვეყანაში პოლიტიკური გარემოს მნიშვნელოვან რყევას არელის ამის შესახებ უგულავამ დღეს სასტუმრო რედისონში საერთაშორისო სავაჭრო პალატის წევრებთან შეხვედრისას განაცხადა. მისი თქმით, ბოლოს განვითარებული მოვლენების შედეგად საზოგადოება მოახერხა დაეძლია სტერეოტიპი, რომ თითოეული მიტინგის მოწყობით ყველაფრის თავიდან დაწყება შესაძლებელია. უგულავა გამოეხმაურა ახალი კონსტიტუციის პროექტსაც და აღნიშნა, რომ კონსტიტუციის ახალი პროექტი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის პასუხისმგებლობების გადასანაწილებლად და მეტი შესაძლებლობაა, რაც მნიშვნელოვანი სიახლეა. ჩვენი ამოცანა და ჩვენი გადარჩენა არის ეკონომიკურ თავისუფლებაში, მაქსიმალურ ეკონომიკურ ლიბერალიზაციაში. ჩვენი პოლიტიკა მაინც უნდა გაგრძელდეს და ეფუძნებოდეს იმას, რომ ჩვენ ვიაროთ გამარტივების გზით, მაქსიმალურად გამარტივების გზით, ნებისმიერ მიმართულებით, ბიზნესის კეთების თავისუფლების გზით. გაისათ დაიწყება გორგასლის სანაპიროზე, გორგასლის ხიდთან სანაპიროზე, მარჯვენა სანაპიროზე გვირაბის მშენებლობა, რომელიც განტვირთავს მარჯვენა სანაპიროზე მოძრაობას. ასევე დამთავრდება უკვე გაისად მთლიანად ეს ტურისტული ზოლი, რომელიც იწყება ანჩისხატიდან და მთავრდება ბოტანიკური ბაღით. მთლიანად მიდის სარესტავრაციო სამუშაოები. აზიის განვითარების ბანკიდან გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავაკეთოთ თბილისი-რუსთავის დამაკავშირებელი მაგისტრალი, რაც რეალურად ფაქტიურად რუსთავს არა ადმინისტრაციულად ბუნებრივია გადააქცევს თბილისის ნაწილად, ანუ რუსთავში ჩასვლა იქნება იგივე, რაც აქედან მაგალითად საბურთალოს ჯიქიაზე გახვიდა. საქართველოს მთავრობის პროგრამაში მონაწილე სადაზღვევო კომპანიებმა ჯანდაცვის მინისტრს მიმდინარე სამუშაოების ამსახველი ფოტომასალა გააცნეს. ანდრია ურუშაძის განცხადებით, ქვეყანაში ჯანდაცვის ახალი რეფორმა ამოქმედდება, პროექტის ფარგლებში კი 46 თანამედროვე სტანდარტი შესაბამისი საავადმყოფო აშენდება. სამუშაოები 2011 წლის დეკემბერში უნდა დასრულდეს. საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით შეიქმნება ასევე ინსპექტირების ჯგუფი, რომელიც პროექტით გაწერილი სამუშაოების ვადებს განსაზღვრავს და ხარისხის მონიტორინგს უზრუნველყოფს. ინსპექტირების ჯგუფის მუშაობას ჯანდაცვის მინისტრი პირადად გააკონტროლებს. შეხვედრის დასასრულ სადაზღვევო კომპანიებმა ხელი ეთიკის კოდექსაც მოაწერეს. პირადად ვიღებ პასუხისგებლობას ამ შენებლობების ზედამხედველობაზე, ვქმნი ინსპექტირების ჯგუფს სამინისტროში, რომელიც შენებლობის ყველა ეტაპზე მივადა ჩემთან ერთად გააკონტროლებს იმ შეთანხმებების მიღწევას, რომელიც გვაქვს ჩვენ სადაზღვო ბიზნესთან და მე იმედი მაქვს ჩვენ ყველანი ვიქნებით ერთად მომსწრე ახალი სამავადმყოფოების გახსნისა, რომელიც ერთხელ და საბოლოოდ უნდა დამთავრდეს საქართველოს რაიონებში ამ ძველი დანგრეული შენობების ერა. ჩვენ ძალიან სერიოზულ ყურადღებას დაუთმობთ, ეს არის ერთობლივად ადამიანური რესურსის განვითარებას, ანუ პროფესიული კადრების განვითარებას, მომზადებას სწორედ აი ამ ახალი ინფრასტრუქტურისთვის. იმიტომ რომ ამის ჯამია ადამიანის ინფრასტრუქტურის და იმ პროცესების და პროცედურების, რომლითაც შიგნით ხდება მიწოდება მომსახურების, შედეგი კარგი ადამიანისთვის შეიძლება იყოს მარტო აი ამ ყველაფრის ერთობლიობაში. ეს არის აბსოლუტურად სოციალური პროექტი, ჰოსპიტალური რეფორმა საქართველოში, რომელშიც აქტიურად არის ჩართული სადაზღვევო კომპანიები. ჩვენი კომპანია არქიმედეს გლობალ ჯორჯია საქმეთვალდებულება აღებული ლაგოდეხში და წნორის რაიონში 40 საწოლი ადგილის აშენების, რომელიც უკვე დაწყებულია და პირველ დეკემბერს აუცილებლად დამთავრდება. გარდა ამისა ჩვენ დავიწყეთ უკვე იმაზეც ფიქრი, რომ ვინ იმუშავებს ამ ჰოსპიტლებში და ისრაელის წამოყენებლებთან გავაფორმეთ კონტრაქტი ტრენინგებაზე და გადაკვალიფიკაციაზე ამ ჩვენი თანამშრომლების. საქართველოს მოქალაქის ბორჯღალოს გამოსახულებიანი პასპორტი 1 იანვრიდან ძალას კარგავს. ახალი ბიომეტრიული პასპორტის აღება 2011 წლის 1 იანვრამდეა შესაძლებელი. ახალი პასპორტი 100 ლარის ნაცვლად 65 ლარი ეღირება მხოლოდ მათთვის, ვისაც ყდაზე ბორჯღალოს გამოსახულებიანი მოქმედი პასპორტი აქვს. ამ სიახლესთან დაკავშირებით სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი ვაშაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ბორჯღალოს გამოსახულებიან პასპორტს კი ძალა მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, თუ მისი მფლობელი საზღვარგარეთ იმყოფება. საქართველოში დაბრუნებისთან მას ახალი პასპორტის აღება მოუწევს. ამ პასპორტებს მოქმედების ვადა პირველ იანვრამდე კანონის შესაბამისად, მაგრამ თავის დროზე ამ პასპორტში ხალხმა გადაიხადა 35 ლარი. შესაბამისად, ჩვენ ახალ ბიომეტრიულ პასპორტს ამ პასპორტის სანაცვლოდ მოქალაქეებს ვაძლევთ 65 ლარად, ანუ 35 ლარიან შეღავათს უკეთებთ ახალი პასპორტის აღების პროცესში. მაგრამ ეს შეღავათი გავრცელდება მხოლოდ და მხოლოდ 1 იანვრამდე, ამიტომ მოქალაქეებს ვთხოვთ, რაც შეიძლება სწრაფად მოვიდნენ სამოქალაქო რეესტრის ნებისმიერ ტერიტორიულ სამსახურში და აიღონ ახალი ბიომეტრიული პასპორტი.